Vinda raudenobis tanxit afinansebs politikur partiebs, saxelmtsifo auditma pirveli finansuri angarishi gamoakveqna. Dokumenti qvela partiazeia da moitsavs periods 2011 tslis bolodan 2012 tslis 25 ivlisamde. Anu mas shemdeg rats kanoni politikuri partiebis dafinansebis shesaxeb sheiçvala. Angarishi ertmanetisgan gamiჯნულია kanonieri da ukanono shemosavlebi. Kartulma otsdebam bolo 10 tveshi kanonieri gzit qvelaze didi odenobis tanxa 26.184.820 lari miigo. Natsionalurma mozdraobam 9 580.584 ლარი. ქრისტიან-დემოკრატებმა კი 862.585 ლარი. საბიუჯეტო დაფინანსებებს შორის ლიდერობს მართველი პარტია 1.495.514 ლარით. მას მოსდევს კოალიცია ქართული ოცნება 964.920 ლარით. რაც შეეხება უკანონო შემოსავლებს, სახელმწიფო აუდიტის დასკვნით ბოლო 10 თვეში პოლიტიკურმა პარტიებმა ჯამში 18.393.634 ლარის ოდენობის უკანონო შემოწირულობები მიიღეს. აღნიშნულ პერიოდში შეინიშნება და ზოგადად აღნიშნულ პერიოდში ქართულ პოლიტიკაში განხორციელდა განსაკუთრებით დიდი მოცულობით ფულადი ნაკადების შემოდინება უკანონო გზებით, კერძოდ უკანონო შემოწირულობების სახით. ხოლო ეს დაფინანსება და ეს ფულადი სახსრების ეს შემოდინება განხორციელდა კონკრეტულად რამდენიმე პოლიტიკური გაერთიანების სასარგებლოდ. ბუნებრივია, რომ პოლიტიკაში გაწეული ხარჯები იმ მასშტაბით, რა მასშტაბითაც ისინი ხორციელდებიან, ისინი განხორციელდა უკანონო შემოწირულობებიდან, ასევე წარმოადგენს უკანონო ხარჯებს.